Гамушу посло Сакартвелоши мимдинаре моуленебит ранварзот арчанебамде 33 дгит адре цесто განცხადებას ავრცელებს სარეგისტრაციო ვადებთან დაკავშირებით განცხადების მიხედვით საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული სიებისა და მაჟორიტარობის კანდიდატების ასევე თანდართული დოკუმენტაციის წარდგენის ვადა 2012 წლის 1 სექტემბერს იწურება. Процедурულ ვადებთან დაკავშირებით რაუგებრობების თავიდან აცილების მიზნით საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისია საარჩევნო სუბიექტებს მიმართავს თხოვნით ყურადღებით მოიკიდონ აღნიშნულ საკითხს და დროულად დაიჭირონ თადარიგი ყველა საჭირო განაცხადისა და დოკუმენტაციის წარსადგენად. Натквомия განცხადებაში. Халмоцарები თავისუფლების სანაცვლოდ მარტოში სოფელ ლეციცხვაიეში პატემბლის გათავისუფლების ნაცვლად ნაციონალური მოძრაობა მოსახლეობისგან ხელმოწერებსა და პირადობის დამადასტურებელი მოწმობების ნომრებს აგროვებს. ინფორმაცია სარგენტო ინფო ცხრა ავრცელებს, როგორც მოსახლეობა ამბობს, პირადი მონაცემებისა და 300 ხელმოწერის შეგროვება დია თოფურიას მეუღლეს და ოჯახს გამგეობიდან დაავალეს. თოფურიას რამდენიმე თვის წინ მომხდარი ავარიის გამო 4 წელი აქვს მისჯილი ხელმოწერების შეგროვების ფართს ადასტურებს პატემბლის ოჯახის ნათესავი მამუკა თოფურიას, რომელმაც თავად შეაგროვა 200 ხელმოწერა გიათოფურიას მეუღლე ამ ყველაფერს უარყოფს. გიათოფურია ეს არის ახლა პატიმარია ამჟამად. აი ეს იმის ხმის ხალხის ხმა რომ მოიხვეჭოს, რომ ეს აი ეს ბიჭი გამოიდეს, ესეთი შეთავაზება იყო. მომიგროვე ხმა, ესეთი რაღაცა იყო, მე პირადად ჩემთან არ მოსულან, მაგრამ გავიგე, მე ესე სოფელში უვლიათ, დაუვლიათ, რამოდენიმე ხმა შეუგროვებია, ნაციონალურ მოძრაობიდან ყოფილა. ეს არისო ოპოზიცია. ეს ამბობენ, როგორც კი ამ 300 ხელმოწერა შეაგროვებენ, გამოუშვებენო, თუ რა პირობას იძლევიან. ხო რა ისე თქვეს. მე დამავალეს და გავაკეთე. 300-ი აგროვეთ უკვე? 300 არა. აბა რამდენს ითხოვდნენ? 200 რა. და 200-ია შეგროვებული. ითხოვენ ოჯახის წევრებისგან 300 ხელმოწერა შეგროვებას, ხო? ამას 300, იმას 500 და იმას 500. მაგალითად, ხო, მოდის ადამიანი და გეუბნება, ხელი მომიწერა, პირადობის ნომერს უფიქრე. კი. შესყალება თუ ხდება რა თქმა უნდა 300-ის მოგროვება.